პატრონი აჰა, რომ ამჟამად ითი ვერ მიცნულა მშობელ ძაღლმა და დამსარსულა კაცი. ვა, შოთა როგორ ახარ კიდე წვალი აჰა. ბიჭო, მიდი დააღალე, იმან რომ რაღაცეები კაცო 1 5-ში გადავლიოთ კაცო. კაცო, რაღა დავაღარო, იგე გაშლილია ყველაფერი და ღვინოც აქ კიდე. ო და ძალიან კარგი, დაასხი მიდი. მარო არ დაალე ვინო ამათა. თორემ რამე წამოცდება თედოსთანა და ჩემი მერყევი ხასიათი ხო იცით არა? ორივეს დავხოცავ. აი დიდა, მაგრამ რა იმაიმუნეთ ეგეთი რომ არ წამოგცდით. თქვენ შემაკებო თქვენა. ნუ გააგიჟე ეგ კაცო. ერთი არაფერიც არ წამაგხდება ეთერში ერთ დავგებ იცი. ერთი შეხედა, მაგრამ ამასა როგორ დაუშინებენ აი მოდენა კაცი. აი უძახი ახლა წვრილი. იგე ზარია კოპია ინგებარა ერეგავს. ალო. ხო. ხო, გელაპარაკა რა სიმოიჩმა. ესე იგი, ჩათვალე რომ როგორც ჩემი შვილი თვინ მინდა რა ეგრე ჩათვალე აბა რა. მოვკლავ მე ეხლა ამას. აი მე თედოს ეხმარება ქალო რა დაგემართა შენ კიდე? აი დედა ნუ ამას იმამ ნაცვა რომ გაგვიმარჯვო. გაგვიმარჯვო.